მოგესალმებით, მე ვარ თამარ გეგეშიძე, აზროვნების აკადემიის ლიტერატურის პედაგოგი, მწერალი. წელს ჩვენთან აკადემიაში ვიწყებთ, როგორც ყოველთვის, ძალიან საინტერესო წელს და ვაგრძელებთ ლიტერატურის შეყვარებას. ლიტერატურის გაკვეთილებზე მოზარდებს საშუალება ექნებათ გაეცნონ როგორც კლასიკოს, ასევე თანამედროვე ავტორებს. ხედია წაიკითხონ ის წიგნები, რომელიც მათთვის საინტერესო იქნება და ვფიქრობ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, შემდეგ გამოთქვან მოსაზრება წაკითხულზე, ერთმანეთს გაუზიარონ თავიანთი აზრი. მათთვის ძალიან სასიამოვნოა თუნდაც იმის წარმოდგენა ერთმანეთისთვის, რაც იციან და რაც მოსწონთ. ჩვენ კი შემდეგ ვაკვირდებით ამ პროცესებს, მხარში უდგავართ, მიმართულებას ვაძლევთ, რომ იმ მრავლის მომცველ სამყაროში, რომელსაც ჰქვია ლიტერატურა, მათ შეძლონ საკუთარი ინტერესების პოვნა და ასევე საკუთარი თავის აღმოჩენა.